გავიცნოთ ასო გ. მწვანეში ჩაფლულ ამ ლამაზ სოფელში ანი და ბანი ცხოვრობენ. დღეს ბავშვები კიდევ ერთხელ იმოგზაურებენ ანვანეთში და ახალ ასოს გაიცნობენ. გინდა შენც იმოგზაურო მათთან ერთად და ისწავლო ქართული ანბანი? მაშ გამოგვღევი ჯადოსნურ მოგზაურობაში. რა ნათელი დღე გათენდა, გული ხარობს მღერის, გაიღვიძეთ მეგობრებო სიყვარულით გელი. ჩიტი გალობს მზე ანათებს და გვიცინის ციდან. მოდით ერთად ვაფერადოთ ეს ლამაზი დილა. გამარჯობა ანი. გაგიმარჯოს ბანი. რა საყვარელია, რა ქვია? ჩემს გოშიას გუნგულა ქვია. რა ლამაზად ჟღერს გოშია გუნგულა. გოშია, გუნგულა, გოგონა, გული. გამარჯობა. ნახე რამდენი სიტყვა იწყება ასო გ-ზე. გამარჯობა ანი. გამარჯობა ბანი. მე ასო გ ვარ. გინდათ ანბანეთში გამოგზაუროთ, რომ უკეთესად გამიცნოთ? გვინდა, გვინდა. აბა, მაშ ჩავჭიდოთ ერთმანეთს ხელები. გუგუ გუგუ. მოდი ვითამაშოთ, იპოვეთ და დაასახელეთ სიტყვები, რომლებიც ასო გ-ზე იწყება. აბა დავიწყოთ. გუგული. გუგუ. გედი. გვირილა. გოგრა. გიტარა. გემი. გველი. გ ასოზე იწყება. ძალიან მიხარია რომ გაგიცანი ასო გ. ჩემო პატარებო, არ დაგავიწყდეთ და ხშირად თქვით ის თბილი სიტყვები, რომლებიც ჩემით იწყება. გამარჯობა, გიყვარდეს, გაუფრთხილდი, გთხოვ, გაიხარე. გახსოვდეთ, ამ სიტყვებით ყველას გულს გაუთბობთ და გაახარებთ. ჩვენი სახლში დაბრუნების დრო მოთიდა. ნახვამდის ასო გ. ბავშვებო, დღეს კიდევ ერთხელ ვიმოგზაურეთ ანბანეთში, სადაც ასო გ გავიცანით. არ დაგავიწყდეთ ასო გ-ს დარიგება. ხშირად უთხარით ერთმანეთს თბილი სიტყვები. გაუთბობთ ერთმანეთს გული. დღეს ვიმოგზაურეთ ჯადოსნურ ანბანეთში ანისთან და ბანისთან ერთად. ვისწავლეთ ასო გ. შენ რომელი სიტყვები გახსოვს ასო გ-ზე? გაიხსენე და დაასახელე.